მოგესალმებით, მე გახლავართ ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სამაგისტრო პროგრამის მეორე კურსის მაგისტრანტი ნინო კვერნაძე. დღეს მე ვისაუბრებ თემაზე გამარტივებული წარმოება. თანამედროვე ქართულ სამართლებრივ რეალობაში უკვე არსებობს საშუალება სასამართლოს გვერდის ავლით, სწრაფა დანაკლები ხარჯის გამოყენებით კრედიტორი სამართლებრივი მოთხოვნები იქნეს დაკმაყოფილებული, რომელიც რა თქმა უნდა დაკავშირებულია ფულადმოსულ ვალდებულებებთან. Აღნიშნულს უზრუნველყოფს უკვე საქართველოს იუსტიციის სამინისტროს სფეროს შემავალი საჯარო სამართლის იურიდიული პირი აღსრულების ეროვნული ბიურო, ხოლო 2012 წლის 8 მაისის საკანონმდებლო ცვლილებების ცვლილებამდე აღნიშნულს უზრუნველყოფდა აღნიშნული ინსტიტუტი გათვალისწინებული იყო საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსში და შესაბამისად გამარტივებულ წარმოებას ახორციელებდნენ საერთო სასამართლოები. დღესდღეობით კი გამარტივებული წარმოების სამსახური ასე თქვა გადმოტანილი არის აღსრულების ეროვნულ ბიუროში და შესაბამისად აღნიშნულ საკითხსაც აწესრიგებს საახსრულებო წარმოებათა შესახებ საქართველოს კანონი. თავდაპირველად მოკლედ შევეცდები აუხსნა თეორიულად რას ნიშნავს თავადის გამარტივებული წარმოება, ხოლო პრაქტიკული მაგალითების მოყვანით უფრო ცხადყოთ აღნიშნული ინსტიტუტის არსი და მიზნები. Გამარტივებული წარმოება შეეხება ფულად ვადამოსულ მოთხოვნებს, რომლებიც აუცილებლად უნდა დასტურდებოდეს დოკუმენტალურად. Თანაც აუცილებელი არის, რომ მოვალე გამარტივებული წარმოების ეტაპზე აღიაროს ვალდებულება. Შესაბამისად ხშირად ისმის შეკითხვა, თუ საჭირო არის, რომ მოვალემ დამატებით კიდევ აღიაროს თავისი ვალდებულება, რომელიც უკვე ისე დადასტურებული არის დოკუმენტალურად, მაშინ რა აზრი აქვს საერთოდ ამ გამარტივებულ წარმოებას და რატომ არ უნდა წავიდეს მოქალაქეს სასამართლოში და არ იდაოს იქ. თუმცაღა ამის საპასუხოდ შემიძლია თქვა, რომ გამარტივებული წარმოების სამსახურს აკისრია ერთგვარი მედიატორის ფუნქცია, რაც გულისხმობს ხარეთა მორიგების პროცესში მონაწილეობას, ხოლო რაში გამოიხატება ხარეთა მორიგება, ამაზეც რა თქმა უნდა ვისაუბრებთ. Გამარტივებული წარმოება უპირველეს ყოვლისა უნდა აღნიშნოთ, რომ არის ბევრად მარტივი პროცედურა, ნაკლებ დანახარჯებს შეიცავს ბევრად ვიდრე სასამართლო და რა თქმა უნდა ნაკლებ ვადებთან არის დაკავშირებული. შესაბამისად მხარეს შეუძლია აწონდაწონოს თავისი ასე ვთქვათ რისკები და შემდეგ გადაწყვიტოს უღერ სასამართლოში და თუ გამარტივებული წარმოების დაწყება აღსრულების ეროვნულ ბიუროში. Განვიხილოთ ის საკითხები, რაც შეიძლება იყოს განსჯადი გამარტივებული წარმოების სამსახურისა და რაც აუცილებლად უნდა წავიდეს სასამართლოში. Აუცილებელია, რომ მხარეებს შორის შეთანხმება არ იყოს, ასე ვთქვათ, კერძო არბიტრაჟის, ანუ აუცილებელია, რომ სახელშეკრულებო ურთიერთობებში მხარეებს შორის დავის მოწესრიგების თავის გადაწყვეტის წესად მხარეებს ხელშეკრულების არ ქონდათ არჩეული კონკრეტული არბიტრაჟისთვის მიმართვა. ასეთ შემთხვევაში გამარტივებული წარმოება ვერ დაიწყება, ვინაიდან მხარეთა წინასწარი შეთანხმებას აქვს რა თქმა უნდა უპირატესი ძალა და აუცილებლად საქმე უნდა გადაწყვეტოს კონკრეტულმა არბიტრაჟმა. Ესე იგი, იმისათვის, რომ დაკმაყოფილებული იყოს გამარტივებული წარმოების მოთხოვნები, ანუ განსჯადობა იყოს ასე ვთქვათ სახეზე, აუცილებელი არის, რომ სახეზე ქონდეს ვადამოსული ფულადი ვალდებულება. Მეორე, აუცილებელია, რომ ვალდებულება დასტურდებოდეს დოკუმენტალურად, იმიტომ რომ თუ დოკუმენტალური დადასტურება არ გვაქვს, შესაბამისად წარმოიშობა დავა, რომელიც უნდა განიხილოს და მიღებული იქნას შესაბამისი გადაწყვეტილება. ხოლო დავის განხელვის ფუნქცია საქართველოს კონსტიტუციის თანახმად უპირველესად და მხოლოდ ენიჭება სასამართლოს. შესაბამისად გამარტივებული წარმოების სამსახურს არ შესწევს იმის უნარი, რომ გადაწყვეტოს რაიმე დავა. Აქვე და აგრეთვე რაც მზემოთ აღნიშნეთ, დავის გადაწყვეტის წესად მხარეებს წინასწარ შეთანხმება არ უნდა ქონდეთ კონკრეტულ არბიტრაჟზე. Ანუ ძირითადად ეს სამი პუნქტი არის იმისათვის, რომ გამარტივებული წარმოება საერთოდ დაიშვებოდეს. Ახლა კი ვისაუბროთ გამარტივებული წარმოებაში მონაწილე სუბიექტებზე. Გამარტივებულ წარმოებაში მხარეებად ყავს აპლიკანტი და რესპონდენტი. Აპლიკანტი არის ფიზიკური ან იურიდიული პირი, რომელსაც გააჩნია ვადამოსული ფულადი მოთხოვნა და რომელსაც აღსრულების ეროვნულ ბიუროში შეაქვს განაცხადი წარმოების დაწყების მიზნით. აპლიკანტი უდრის იგივე კრედიტორს. ხოლო
Mobilul care te-am chemat cu acasă, respondenti. Respondenti are fizicuri ani dulpiri, romelis în negat, are mimartule, aplicanti sunt motone, bide romel sa cap, svadal musuli, puladi, davalianeva. Gamert obliț armobis procesi, agretul monetile obs, case manager. S aris ahali asutcat instituti, sartut samartle brevrialobași, da case manager aris is subiecti, romel sa cekis rebam harta șoris mediatoris roli. Igiat armobis aplicantis mirtat agul sakmes, anzadev da uxamis respondent șet obinebas, sa fixir de aplicantis mothoneda, misi samartle brevi sa putulebi. Agretul case manager canumart obs მხარეებს მათ უფლება მოვალეობებს, რა თქმა უნდა, რესპონდენტს განუმარტავს კანონით მინიჭებულ უფლება მოვალეობებს, უმარტავს მხარეებს, თუ რა შედეგი შეიძლება დადგეს მათი ქმედების განხორციელებისგან, ან ამ ქმედების განხორციელებისგან თავის შეკავების შემთხვევაში. Case manager-ი გამოსცემს ოფიციალურ გადაწყვეტილებას, უმეტესად ბრძანების სახით, რომელსაც იგი გამოსცემს აღსრულების ეროვნული ბიუროს სახელით. Გამარტებული წარმოების ასე ვთქვათ ეტაპები პირობითად შეიძლება დავყოთ 4 ეტაპად. თავდაპირველად აუცილებელი არის გამარტებული წარმოების საქმის ასე ვთქვათ რეგისტრაცია. Გამარტებული წარმოება იწყება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ აპლიკანტი მიმართავს განცხადებით იგივე სააპლიკაციო ფორმით აღსრულების ეროვნულ ბიუროს და შესაბამის საფასურის გადახდის შემდეგ საფასურის გადახდის გადახდით და დადასტურებს თავის ასე ვთქვათ მოთხოვნას. Ამ შემდეგ რაც საქმე დარეგისტრირდება და აპლიკანტი თავის მოთხოვნას დააყენებს, მიმდინარეობს საქმის განხილვა მრჩევლის მიერ, აღსრულების ეროვნულ ბიუროს მრჩევლის მიერ, რომელიც 5 კალენდარული დღის ვადაში, 5 სამუშაო დღის ვადაში ბოდიში განიხილავს საქმეს, როგორც ფორმალურად, ასევე იურიდიული კუთხით და ამოწმებს ხომ არ არის რაიმე ხარვეზი საფუძველი. Თუ ხარვეზი საფუძვლები არ გვაქვს, იგი საქმეს გადასცემს case manager-ს განსახილველად, ხოლო თუ ხარვეზი დადგინდება, არა უმეტეს 10 კალენდარული დღის ვადა ეძლევა აპლიკანტს, რომ ეს ხარვეზი შეავსოს და აღმოფხვრას. Მას შემდეგ, რაც case manager-ს გადაეგზავნება საქმე განსახილველად, პირველ რიგში აუცილებლად შეტყობინებას გაუგზავნის რესპონდენტს, სადაც შეატყობინებს მის წინააღმდეგ საქმის დაწყების შესახებ, იმ სამართლებრივ საფუძვლებს, რაც წამოაყენა აპლიკანტმა და განუმარტავს მას უფლება მოვალეობებს. Amestecând atât, aucilebeli, gamertobul, armobis proces, aucilebeli, aris rom, aplica rom, respondent, va da mat ebit agiaros, tavisi, valde buleba. Mas șemne, creat respondent, ceabar de bașet obineva, mas eniceba, canonit, cansaspule, ați calendarul litris vada, ratați aerulovit, arăt ghinez, tavisi poziția. Მიუხედავად იმისა, რომ აპლიკანტს აქვს ვადამოსული ვალის დამადასტურებელი დოკუმენტაცია, მისთვის სასრული შედეგის დადგომისათვის, გადახდის ბრძანების გამოცემისათვის, საჭირო რომ რესპონდენტმა დამატებით აღიაროს ვალის არსებობა. თუმცა პირველი გზა რესპონდენტისათვის ეს არის ის, რომ სრულად დაფაროს აპლიკანტის მიმართ არსებული დავალიანება. Ამ გზით იგი აღიარებს დავალიანებას და შესაბამისად გამოიცემა გადახდეს ბრძანება. Მეორე გზა არის ის, რომ დაფაროს დავალიანების ნაწილი, რა გზითაც იგი დავალიანების ნაწილს აღიარებს, ხოლო დანარჩენ ნაწილზე უარი თქვას და შესაბამისად აპლიკანტს უარი ეთქმება გადახდის ბრძანების გამოცემაზე იმ ნაწილში. Რა თქმა უნდა, რესპონდენტმა დავალიანების ნაწილის ან მოთხოვნა ნაწილობრივად მართებულა უნდა მიიჩნიოს. Ასევე შეუძლია წერილობით აღიაროს მოთხოვნა სრულად, თუ მოთხოვნას მთლიანად მართებულად მიიჩნიოს, ანუ წერილობითი დადასტურება მის მიერ დამატებით აღიარების არის სავალდებულო. წინააღმდეგ შემთხვევაში გამოიცემა გადახდის ბრძანება, რომ არ აღიარებდეს იგი თავის დავალიანებას. Წერილობით აგრეთვე მე შემდეგი გზა აქვს, რომ წერილობით აღიაროს მოთხოვნის ნაწილი, თუ მის ნაწილს მიიჩნევს მართებულად. უმთავრეს შემდეგი გზა არის ის, რომ წარადგინოს განცხადება მორიგების შეთავაზების შესახებ. თუ მას სურს, რომ აპლიკანტთან აწარმოოს მოლაპარაკებები, ან
Tu mas aqs garkveuli tu igi aghiarebs tavis davlenebas, magram ar aqs imis sashualoba rom tlianat daparos am etapze davlieneba, am amisatvis sheuzria shestavzos morigeba aplikants. Ra tkma unda aplikanti am morigebaze tanakhma unda iqos, tsinaqleb shemtkhovashi gadaghtis btsaneba ar gamoiciana. Ახლა ვისაუბროთ შედეგებზე. Ანუ რა შედეგი მოყვება აპლიკანტის მიერ თითოეულ, ასე ვთქვათ, ქმედებას. Რესპონდენტის პოზიციაზე არის დამოკიდებული გამარტივებული წარმოების შედეგი, რომელიც შეიძლება იყოს ერთ-ერთი შემდეგნაირი. Შეიძლება გამოიცეს გადახდის ბრძანება დავალიანების გადახდევინების შესახებ, აღნიშნულ შედეგი დადგება იმ შემთხვევაში, თუ რესპონდენტი სრულად ან ნაწილობრივ აღიარებს დავალიანებას და არ შეასრულებს ვალდებულებებს. Im შემთხვევაში თუ რესპონდენტი მას შემდეგ რაც მას ჩაბარდება შეტყობინება და პოზიციას არ დააფიქსირებს მისთვის კანონით მინიჭებულ 10 დღიან ვადაში და აგრეთვე იმ შემთხვევაში გამოიცემა გადახდის ბრძანება თუ დაიღვა რესპონდენტის მხრიდან მორიგების პირობა. Ან თუ რესპონდენტი და აპლიკანტი შეთანხმდნენ მორიგების პირობებზე და თუნდაც ერთი დღით გადააცილა ან თუნდაც ერთი ლარით ნაკლები გადაიხადა აპლიკანტმა რესპონდენტმა მოდიში ამ შემთხვევაში გამოიცემა გადახდის ეს ბრძანება, რა თქმა უნდა, აპლიკანტის განცხადების საფუძველზე. Გადახდის ბრძანება, გადახდის ბრძანებაზე, ბრძანების გამოცემაზე უარის თქმის უარის თქმა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ რესპონდენტი პროტესტს განაცხადებს აპლიკანტის მოთხოვნაზე, მთლიანად ან ნაწილობრივ. შესაბამისად, თუ მთლიანად განაცხადებს უარს, მთლიანად ეთქმევა აპლიკანტს უარი, ხოლო თუ ნაწილობრივ უარს ეთქვის რესპონდენტი, შესაბამისად იმ ნაწილში ეთქმევა უარი აპლიკანტს, რა ნაწილშიც გააპროტესტა რესპონდენტმა. Მესამე, ესე ვთქვათ, შედეგი არის გამოიცეს მორიგების პირობების დამტკიცების შესახებ ბრძანება. Თუ რესპონდენტი დაარღვევს, როგორც ზემოთ ვთქვით, ამ პირობებს, შესაძლებელია გამოიცეს გადახდის ბრძანება, რაც მიექცევა აღსასრულებლად. Ეხლა რას ნიშნავს თავად ეს გადახდის ბრძანება? Აღსრულების ეროვნული ბიუროსათვის გადახდის ბრძანება, ასე ვთქვათ, უტოლდება სასამართლოს გადაწყვეტილებას, ანუ საახლობო წარმოების დაწყება, როგორც ჩვენ ვიცით, შესაძლებელია მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე, მაგრამ თუ სახეზე გვექნება გამარტივებული წარმოება, გამარტივებული წარმოების გადახდის ბრძანებაც არის აღსრულების ეროვნული ბიუროსთვის საახლობო წარმოების დაწყების საფუძველი. Გადახდის ბრძანება შესაძლებელი არის, რომ აპლიკანტის მოთხოვნით დაუყოვნებლივ მიეცეს აღსასრულებლად. Გამარტივებული წარმოების საფასური არის 100 ლარი. Გამარტივებული წარმოების ეტაპზე პირს აპლიკანტს ასევე შეუძლია, რომ სარჩელის უზრუნველყოფის მიზნით ყადაღის დადება მოითხოვოს რესპონდენტის უძრავ ქონებაზე ან მის სახელზე რეგისტრირებულ ქონებაზე, ავტომანქანაზე, იარაღზე და ასე შემდეგ. Მხოლოდ იმ ქონებაზე, რაც არის რეგისტრირებული მის სახელზე. Აუცილებელია ამასთან ერთად, რომ მან აპლიკანტმა თავად მიუთითოს ამ ქონების შესახებ. Ხოლო თითო ქონებაზე ყადაღის დადების საფასური განისაზღვრება 50 ლარით. Თუ ყადაღის დადებას მოითხოვს აპლიკანტი, ამასთან ერთად აუცილებელი არის, რომ წინასწარ მოითხოვოს გადახდის ბრძანების აღსრულებას. Შესაბამისად, წინასწარ ეტაპზევე გადაიხადოს მოთხოვნილი თანხის 2%, არა უმეტეს, არა ნაკლებ 50 ლარისა, რაც წარმოადგენს საახსრულებო წარმოების წინასწარ საფასურს. Რა თქმა უნდა, აპლიკანტს შეუძლია, რომ წინასწარ არ მოითხოვოს გადახდის ბრძანების აღსრულება და თუ მას ოდესმე დასჭირდა აღსრულება, შემდეგ შეიტანოს აღსასრულობად საქმე. Გადახდის ბრძანებას აქვს მისი გამოცემიდან 5-წლიანი ვადა აღსასრულებლად წარდგენისათვის. Ეს ასე ვთქვათ თეორიულად გამარტივებული წარმოების შესახებ. ახლა კი რამდენიმე მაგალითი რომ მოვიყვანოთ. Პირობით და თავიღოთ რაიმე სახელები, მაგალითად გიორგი და ნინო. გიორგის აქვს დავალიანება ნინოს მიმართ უბრალო ხელწერილის საფუძველზე. Თუნდაც შინაურული ხელწერილით დაწერილი აქვს, რომ მე მაქვს დავალიანება, ვთქვათ 300 ლარის ოდენობით და აუცილებლად
მხოლოდ არის დაფიქსირებული ვადა, ანუ ან გადახდისვა და ან ვადა, როდესაც თარიღი როდისთვისაც ამ პიროვნებას აქვს დავალიან, იგი აღიარებს დავალიანებას, ასე ვთქვათ. აუცილებელი არის ფიქსირდებოდეს მოთხოვნის ოდენობა, აგრეთვე თარიღი, როდისთვის არის ეს დავალიანება, როდისთვის აღიარებს ამ დავალიანებას, ანუ ვადა როდის მოსდის ამ ხელწერილს შესასრულებლად, და აგრეთვე აუცილებელია მხარეები იყოს დაფიქსირებული. მას შემდეგ, რაც კრედიტორი, აპლიკანტი გადაწყვეტს, რომ მისი მოთხოვნა არ არის დაკმაყოფილებული, იმის მაგივრად, რომ წავიდეს სასამართლოში და გადაიხადოს, ნუ 300 ლარის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ბაჟი ნაკლები იქნება სასამართლოში, მაგრამ ოდესაც საქმე გვაქვს, თქვათ, 10,000-იან საქმეებთან ან უფრო დიდ დავალიანებასთან, ამ შემთხვევაში, როგორც მოგვეხსენება, სასამართლოს ბაჟი არის მოთხოვნილით აღის 3%, შესაბამისად, რა თქმა უნდა, ბაჟი არის დიდი. ამიტომ აპლიკანტს, ანუ კრედიტორს, რა თქმა უნდა, უღირს, რომ წამოვიდეს აღსრულების ეროვნულ ბიუროში და აქ ეცადოს, ასე ვთქვათ, თავისი უფლების დაცვას. ეხა, რა თქმა უნდა, დაისმება იმის შეკითხვა, ანუ თუ გამარტოებული წარმოება დამოკიდებული არის აპლიკანტის, რესპონდენტის დამატებით აღიარებასთან, რა თქმა უნდა, იგი არ აღიარებს მოთხოვნას და მას შესაბამისად არ დაეკისრება ამ თანხის გადახდა. მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ აპლიკანტის, რესპონდენტის მიერ უარის შემთხვევაში აპლიკანტს, რა თქმა უნდა, არ ეზღუდება იმის უფლება, რომ წავიდეს სასამართლოში და იქიდაოს. მას აქვს ისეთი დოკუმენტი, ასე ვთქვათ, რომლითაც დიდი შანსი აქვს, რომ მოიგოს სასამართლო. შესაბამისად, თუ აპლიკანტი სწორად იქნება, რესპონდენტი, ბოდიში, სწორად იქნება ინფორმირებული იმ შედეგების შესახებ, რაც შეიძლება სასამართლოში დადგეს მისთვის, ანუ თუ ის საქმეს წააგებს, რა თქმა უნდა, მას დაეკისრება იმ სასამართლოს ხარჯის გადახდაც, შესაბამისად ძალიან დიდ თანხაზე ადის და მას შესაბამისად უღირს, რომ გამარტივებული წარმოების ეტაპზე თუნდაც მორიგებით დაასრულოს საქმე და ამის შედეგად, ასე ვთქვათ, დაფაროს თავისი დავალიანება. რა თქმა უნდა, არის შემთხვევები, როდესაც აპლიკანტი, ასე ვთქვათ, უარს ამბობს რესპონდენტი, ბოდიში, უარს ამბობს მოთხოვნის დაკმაყოფილებაზე, მოთხოვნის თავის აპლიკანტის მოთხოვნაზე და შესაბამისად საქმეები მიდის სასამართლოში. ნუ ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, სასამართლო უმეტეს შემთხვევაში აკისრებს მას თანხის გადახდას და რა თქმა უნდა, იგივე სასამართლოს ბაჟი და საადვოკატო ხარჯები და რაც სასამართლოსთან ხარჯი არის დაკავშირებული, ყველაფერი ეკისრება მას. შემდეგ ეს საქმე ისევ შედის აღსრულებაში, უკვე იძულებითი აღსრულების ეტაპზე. შესაბამისად, აპლიკანტის მოთხოვნაზე, რომ დათანხმებული იყო გამარტივებული წარმოების ეტაპზე რესპონდენტი და თუნდაც მორიგება შეეთავაზებინა მისთვის, უფრო ნაკლები ხარჯი დაეკისრებოდა და შესაბამისად მორიგების საფუძველზე შესაძლებელი იქნებოდა ნაწილ-ნაწილ გადაეხადა ეს დავალიანება. მოკლედ, ეს, ასე ვთქვათ, გამარტივებული წარმოების შესახებ მოკლედ ინფორმაცია. დამატებით, თუ რამე დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ გაეცნოთ საახსრობო წარმოების შესახებ კანონს და დამატებით იქ, ასე ვთქვათ, გამოიკვლიოთ ეს საკითხი. მადლობა ყურადღებისთვის, კარგად.